მე წარმოვადგენ შეპესე ნარიყალას ყოფილი დამფუძნებლების ინტერესებს ადვოკატი აკაკი სამხარაძემ. ჩვენი დღევანდელი პრესკონფერენციის მიზანია ვაუწყოთ საზოგადოებას იმ უკანონობების შესახებ, რომელსაც ჩადიოდა 2006-2007 წლებში თბილისის ქალაქის პროკურატურის მაღალი ჩინოსნები. კერძოდ საუბარია მესაკუთრეებისათვის თავიანთი წილების იძულებით გადაფორმებასთან დაკავშირებით. კერძოდ ამ შემთხვევაში საუბარია შეპესე ნარიყალაზე, რომ უფრო საზოგადოებისათვის იყოს გასაგები, აქ საუბარია თბილისში მდებარე აბანო თუბანში ნომერ მე-5 აბანოზე, რომელთა დამფუძნებელი ერთ-ერთი დამფუძნებელი ქალბატონი ლია ბარამიძეს 2006 წლის ნოემბრის თვეში მიმართეს ფინანსთა სამინისტროს საგადასახადო დეპარტამენტის წარმომადგენლებმა და განუცხადეს, რომ აბანოს გააჩნდა წყლის დავალიანება, შესაბამისად მათ უნდა ჩაეტარებიათ რევიზია, ხოლო რევიზიის ჩატარების შემდეგ ასევე განუცხადეს, რომ მოკლეული მასალები, ვინაიდან მოკლეულ მასალებში იკვეთებოდა სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები, უნდა გადაეგზავნათ თბილისის ქალაქის პროკურატურისათვის. ამის შემდეგ უკვე იწყება თბილისის პროკურატურის მაღალი ჩინოსნების მხრიდან ქალბატონი ლია ბარამიძის დაბარება პროკურატურის შენობაში ღამის საათებში, როგორც წესი იყო იმ დროს. ხდება მასზე ზეწოლა, მუქარა, შანტაჟი. არა მარტო მასზე უბნებიან, რომ მისი ოჯახის წევრებს ჩაუდებენ ნარკოტიკულ ნივთიერებას, მოახდენენ მათზე ზეწოლას. აქ საუბარია იმ დროისათვის მის სტუდენტ შვილზე. შესაბამისად მოთხოვნა არის ერთი პროკურატურის მაღალჩინოსნების მხრიდან, რომ ქალბატონმალიამ თავის საკუთრებაში არსებული წილი, აბანოს წილი გადააუფორმოს სახელმწიფოს უსასყიდლოდ. ქალბატონი ლია არ თანხმდება ამ წინადადებას და მოგეხსენებათ, რომ არც ერთი ყოფილი ადამიანი თავის საკუთრებას არ დასწრობს უსასყიდლოდ. იწყებს სხვადასხვა უწყებებში თავისი პრობლემის წარმოჩინებას, მათ შორის იმდროინდელი ტელევიზია იმედში დროებაშია გასული საკმაოდ ასე ვთქვათ ცელი რეპორტაჟი ამ პრობლემასთან დაკავშირებით, მაგრამ მის პრობლემას ფაქტობრივად ვერავინ ვერ წყვიტავს და მე მინდა შეგახსენოთ, რომ ეს არის ის პერიოდი, როდესაც მასიურად ხდება მესაკუთრეების დაბარება პროკურატურაში, ზეწოლა მათზე და მრავალი მესაკუთრე იმის გამო, რომ არ თანხმდება თავისი საკუთრების სახელმწიფოსათვის უსასყიდლოდ გადაცემაზე, აღმოჩნდა საპატიმრო დაწესებულებებში და აი იქ მოუწიათ მათ აი ამ გადაწყვეტილებების მიღება. ეს არის 2006-2007 წელი, კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ. 2007 წლის დასაწყისში უკვე ქალბატონ ლიას უკავშირდება ვინმე ალექსანდრე ავსაჯანიშვილი. იგი აცხადებს, რომ მოქმედებს თბილისის პროკურატურის მაღალჩინოსნების სახელით. ასევე აგრძელებს მუქარას, შანტაჟს. ფიზიკურ ზემოქმედებასაც ჰქონდა ქალბატონი ლიას ოჯახის წევრის მიმართ ადგილი და სამწუხაროდ ეს ადამიანი დღეს მდგომარეობითაც მას ძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობა აქვს. შესაბამისად ქალბატონი ლია იძულებული ხდება, ხაზს უსვავ, იძულებული ხდება თავისი საკუთრების, რომელიც იმდროინდელი შეფასებით შეადგენდა $5 მილიონ ამერიკულ თავის საკუთრება ვინმე ალექსანდრე ავსაჯანიშვილს დაუთმოს ამ საკუთრების 4%-ად, ხაზს უსვავ 4%-ად, ეს არის $200,000 აშშ. იმ ფონზე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ადგილი აქვს მუქარას, ადგილი აქვს შანტაჟს, ადგილი აქვს ფიზიკურ ზემოქმედებას,
სხვა გზა ქალბატონ ლიას არ გააჩნია, შესაბამისად იგი იძულებული ხდება, რომ ალექსანდრე ავსაჯანიშვილის მოთხოვნას დაყვეს და გაასხვისოს თავისი წილი. ეს ხდება 2007 წლის 30 მარტს. ნოტარიუსთან ხდება წილის დათმობის ხელშეკრულების შედგენა და 2007 წლის 30 მარტიდან დღემდე აღნიშნულ აბანობს ფლობს ალექსანდრე ავსაჯანიშვილი. ჩვენ გვინდა საზოგადოებას ვაუწყოთ იმის შესახებ, რომ თავი შეიკავონ ნომერ მე-5 აბანოსთან დაკავშირებით ამჟამინდელ მესაკუთრეებთან რაიმე ხელშეკრულების დადებისაგან, რამე თუ ისინი ვერასოდეს ვერ ჩაითვლებიან კეთილსინდისიან შებძენად, რადგან ჩვენ მიმართული გვაქვს აღნიშნული ფაქტების გამოძიებასთან დაკავშირებით საქართველოს მთავარი პროკურატურისათვის, აღნიშნულ საქმეზე მიმდინარეობს მოკვლევა. შესაბამისად საქმეზე საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე ნებისმიერი პირი, რომელიც ინფორმირებული იქნება, რომ სადაო ქონება და რაიმე სახის ხელშეკრულებას დადებს ამჟამინდელ მესაკუთრესთან, მას შესაძლოა მიადგეს ეკონომიური ზიანი. აი ამის პრევენციას გვინდა ჩვენ, რომ იმ ხალხმა, რომლებსაც შესაძლოა გაუჩნდეთ სურვილი, რომ შეიძინონ ეს ქონება ან სხვაგვარად როგორმე შევიდნენ ურთიერთობაში ამჟამინდელ მესაკუთრეებთან, იცოდნენ, რომ აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით ჩვენ მიმართული გვაქვს როგორც საქართველოს მთავარი პროკურატურისათვის, ასევე თბილისის საქალაქო სასამართლოსათვის მიმდინარეობს საქმეზე ერთ შემთხვევაში გამოძიება, მეორე შემთხვევაში სასამართლო განხილვა. შესაბამისად, კიდევ ერთხელ მინდა ყველას ვთხოვო, რომ თავი შეიკავონ აღნიშნული ქონების შეძენისაგან. მადლობთ. რა სახის იყო ეს დაზიანება, ესეც რო გითხრათ? ერთი წამი თუ კაცრავად ძალიან დაგვილქეს აბანო და იყო ზეწო, იყო ზეწოლა, რა თქმა უნდა, პროკურატურაში მიბარებდნენ ღამის 2 საათზე, ღამის საათებში. გვარებს ვერ დავასახელებ, რადგან მიმდინარეობს გამოძიება და ამინდა რომ შეუშალოს ხელი ამ გამოძიებას. უბრალოდ რომ დავაზუსტოთ, მაღალი თანამდებობის პირები იყვნენ ეს ადამიანები? რა თქმა უნდა, იყვნენ მაღალი თანამდებობის პირები. და მემუქრებოდნენ ოჯახის წევრებზე და ერთადერთი ეს იყო ბოლოს ყველამ დათმოდა, შენ რატო ვის წინააღმდეგ გამოდიხარო, სახელმწიფოს წინააღმდეგ, ხო? არ გაქო რა არანაირი ძალა. რა თქმა უნდა, რაც შემეძლო ვიბრძოდი ტელევიზიით, მერე ბატონი დავით უსუფაშვილი მერგად მაშინ რესპუბლიკური პარტიაში იყო, მაგრამ ვერაფერს, კაცრავად. რა თქმა უნდა, დიახ, საქმის კურსია, კი, მიმართა მაშინ რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე იყო. უკაცრავად ძალიან ნერვიულობდა. და შეიძლება ზეწოლაზე იყო აქ რა თქმა უნდა იყო. ეს მამას დაემართა ინსულტი და დღემდე უგონოდ არის მამა ჩემი. იყო ჩემს შულზე, მაშინ სწავლობდა, სტუდენტი იყო ქართულ ამერიკულ უნივერსიტეტში და ზუსტად ყველაფერი იცოდნენ ჩვენს ოჯახის წევრებზე. და უშუალოდ მითხრა, რომ შენ შულს ვერასოდეს ვერ ნახავ.
მე პროკურატურის დან გამოსაკნეს რა ქვია გამოჩნდა ეს ამირან ალექსანდრე აბსაჯანიშვილი ვერ ვამბობ რა თქმა უნდა დიახ ეხლა დავაგდებ მოჩა რა თქმა უნდა მე მჯერა და მივმართავ პროკურორს რომ ობიექტურად გამოიძიოს ეს საქმე და მაქვს იმედი რომ სამართლიანობა აღდგება რა თქმა უნდა ძალიან დიდი ბოდიშით რა ძალიან ველავდი